კიდე ვის უყვარს? აი წიგნები ვის უყვარს? სახლში სამი კუტია, ზედა ზანტა კუტია. უღრმეს მადლობას მოგახსენებთ ახალციხის მეშვიდე საჯარო სკოლის სახელით, ახსაზრდელების სახელით, გილოცავთ თქვენც დამდეგ ახალ წელს, მრავალს დაესწარით და წარმატებული წელი ყოფილიყო სრულიად საქართველოსთვის. შინაგან საქმეთა მინისტრის ინიციატივით დაცვის პოლიციის დეპარტამენტი აგრძელებს ისევ გასვლას რეგიონებში, ამჟამად ვიმყოფებით ახალციხის ბავშვთა სახლში, სადაც დავარგეთ ტკბილეულობა. ვიყავით ნინოწმინდის ბავშვთა სახლში, ანალოგიურად მანდაც დარიგდა ტკბილეულობა, აღნიშნული აქცია გაგრძელდება წლის ბოლომდე. ძალიან კარგია, რომ წამოსულია ინიციატივები ამ ბავშვების საზოგადოებაში ინტეგრაციისათვის, მათი სოციალური უნარების განვითარებისათვის, ადაპტაციისათვის და ხშირი სტუმრები წამოვიდა მიმდინარე წელს. ძალიან ხშირად გვստუმრობენ სხვადასხვა ორგანიზაციები და როდესაც ასეთი მაღალი რანგის თანამშრომლები მოიცლიან იმისათვის, რომ ამ ბავშვებს მეტი ყურადღება მიაქციონ, სითბო აჩვენონ, სიყვარული აჩვენონ, ეს არის მისასალმებელი.